Georgian Manganese-ის ფეროშენადნობთა ქარხანაში შრომის პირობების მონიტორინგი განხორციელდა. Ქარხანაში ინსპექცია საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით სპეციალურად გადამზადებულმა 6-მა მონიტორმა განახორციელა. დღეს ქარხანას ეწვია და მონიტორინგის პროცესში პირადად ჩაერთო შრომისა და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსი. მისი განცხადებით მონიტორინგის მიზანია დასაქმებულს უსაფრთხო და ჯანსაღი სამუშაო გარემოს შექმნაში დაეხმაროს. Ჩვენი მონიტორები გაუმჯობესებენ ამ პირობებს იმ ინტერესით, რომ მიაწოდებენ რეკომენდაციებს აღმოჩენილ დარგებზე, რომელიც იქნება კონფიდენციალური და რომელიც მხოლოდ ეს რომის ანგარიში მიეწოდება დამსახურებას. ივასალმებით. Am inspecționat ce am făcut, am făcut un lucru de mai scoares, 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 am făcut un lucru de mai scoares.